No, questa volta si scappa di venire a capo di mamma mia. Ma che salva, che poi tolleva. Esatto. Però che ci viene da un altro lato antidoti, se non mi sono stessa a sciogliere, non ci ho fatto di mettere la cosa che mi ha fatto. Studiore, se non chi mi sa da. Ne basta per il sgarisce, la scarpa, un sacco di sacchi di hebs, poi mi diceva, non mi sa da, che mi sa da, che mi sa da, che mi sa da, che mi sa da, da adesso è stato questo come sta scuola però non da quelli logici da quelli pacte c'è uno vede pacte da cui sono le informazioni a me se video che sono normali ma si è fatto anche giro ma da non credo che da tutto ma politico se sex si sa ovvero bene sexologia di architettura se architettura di asse scende da metto giù per roba ყოველთვის პროფესიონალებმა იმჟიერო მისი საკითხებზე და სხვა მარცხელა წიფება და რაღაც სხვა საკითხებზე. Так и сазри იყოს გათვალისწინებული. Ну, პირველ რიგში ისე ვიცხებთ. Დავიწყოთ მოდით იმ საჯიმბოროთა თემით, რომელიც კარგახანია უკვე მუსილებს, თითქმის 90 წელიწადზე მეტი არის, ამაზე უკვე კანონპროექტი შეიქმნა, ამაზე ის დიდი მეტაფორული შეხება, ეს არის კანონპროექტი სექსუალურ შემოწმებასთან დაკავშირებით. არაერთი ток-შოუ მიიწვნა მას, განხილვები როგორც. Და თავიდან თუ გახსოვთ, როგორი ქილიკის და ღლიცინის საფუძველი გახდა და სულ რაღაც 7-8 თვეში ჩვენ მივიღეთ უკვე პრეცედენტები, როდესაც სექსუალურ შემწოვების, ასე ვთქვათ, ბრალდები თანამდებობა დატოვეს, ისეთმა გავლენიანებმა თანამდებობის პირებმა, როგორც იყო არასამთავრობო სექტორში, ხო, დევდარიანი და შემდეგ უკვე იუსტიციის სახლში, რეესტრის უფროსმა, უგრეხელიძემ, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დროული და ადეკვატური იყო სექსუალურ შემწოვებას საუბარი, მომწიფებული და გადამწიფებული იყო სიტუაცია და მე ამ კუთხით გახარებულიო, რომ მართლა შვიდი თვე არ გასულა, როდესაც ჩვენ რეალური შედეგები ნახეთ, იმ პირობებში ჯერ კიდევ კანონპროექტი არ არის გასული და კანონად არ გვაქვს მიღებული და ეს არის დისკრიმინაციის ნაწილი, დღესაც როდესაც ვსაუბრობ სექსუალურ შემწოვებაზე, იქ ადვოკატები ამტკიცებენ, რომ ეს ხომ უნდა ჩავთვალო დისკრიმინაციად და ზუსტად ამისთვის არის, რომ ცალკე იყოს გამოყოფილი და ეს სექსუალური შინაარსის ძალადობრო კიდე სხვა რამეა, ეს იყოს ხაზგასმული. გასაგებია, თანხმობთ, კარგია რომ ამაზე ძალიან ესეთი ფართო დისკუსია არის დაწყებული და მიდის საკმაოდ სერიოზული მსჯელობა. თუმცა, ალბათ ჩემი მხრიდან მე როგორც ექიმი სექსოლოგი ამასთან დაკავშირებული გამოთქვა ის აზრი, რომ ეს არის მსჯელობა ესეთი სერიოზული, აი ესეთ სერიოზულ თემაზე тоже есть килики самого проблема в этом, что сексуальный сферос то скешуми сакитхებს ძალიან არასერიოზულად ცნობენ მიმოდნენ ხოლმე. Ანუ არის ესეთი უსერიოზული საკითხი, ხო? Да, ეს არის ის ბაზისური მოთხოვნებაც რიგში, ესეთი ფუნდამენტური ისა, როგორც ძილი, ხო? Вообще ჭამას მოსათხოვნა და ეს სექსიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ჟელობის დროს ход ერთ-ერთ გადაცემაში შევესწარი და ისიც რაღაც ეპიზოდური რაღაც რეპლიკის სახით მიცეს საშუალებას ექიმ სექსუალურს რომ გამოიწვა ას. დანარჩენი შეძლებს ყველა აბსოლუტურად და ისიც არის. აა მე მივესალმები ასაკურებ იმას რომ თქვენ ეს თქო სიხარული მასა და გაშურებს რომ ასე ეს თემა მოხდა ამის თქო წინ წამოწევა და თქო როგორ შეიცვალა სიტუაცია თუმცა ყოველთვის არსებობს საშიშროება, როდესაც ეს არაპროფესიული ჯილობა მიდის, რომ იქ მოხდეს გარკვეული უთხრები ისეთი ჯოხის გადაღმა, ხო? ეს კონტრაქტს თქვა. აი პროფესიულად რა, რა, როგორ აი მოდით დავიწყოთ უთავად დავიდეთ იმით, რა, ხო, როდესაც ძალიან ხშირად მოვისმენთ, ხო, სატელევიზიო გადაცემებში, ცეპა ვარსკვლავები, ხო, ეს ის ფაქტი რასი, რა სექსუალურად გამოიყურებით? რა სექსუალური იყო თქვენი ცეკვა, თქვენი სიმღერაში? ანუ და ეს არ იქნება როგორც კომპლიმენტი, ხო? კი, კი, არის კიდე არის კომპლიმენტი. მოდით მე ხა შევეცდები ცოტა ეს გავაფართოვო ხო ეს თემა და ესეთ მათ. რა არის სექსუალობა? აა გეკითხები? ხო. მოდი არა, ადამიანების იდენტობის ნაწილია და ყველა ადამიანს განსხვავებული აქვს რასაც პატივს უცემს. და თუმცა სექსუალობის აღქმა არ უნდა გქონდეს რაღაც ჩვენი გადმოსახედიდან უნდა დაუტოვოთ ყველა ადამიანის იმის უფლება, რომ განაცხადოს თავის სექსუალურ შესახებ. ჩვენი აღქმები როგორც სხვა საკითხებთან მიმართებაში ამ საკითხში სუბიექტურია, ხო? ნაპოლეონი. ანუ მე რა გავმართო ეს ისე არის რომ გაქვს ეს ინფორმაცია.
ეს არის სექსუალობა, ეს არის გენდერი, სექსუალობა, სექსუალობა და შესაბამისად სექსუალური სექსუალური კონსტიტუცია, როგორც ასეთი, ამას გულისხმობდი მე ჩემს პასუხში. მოდით გავნიჩინოთ ხო? არა, დაიგეგმო არა. მოდი გავნიჩინოთ, რომ შეიძლება ეს ხდება ხოლმე მიზეზი მე იმ შეცდომების, როდესაც არის საუბარი სექსუალურ შეიძლებაზე, ხო? აქ ესე იგი თქვენ მაშინ უნდა აღიქვათ ეს ისე, რომ როდესაც ვიღაცის თქვა იდენტობა, ისე თქვა გენდერული იდენტობისა, ამ შემთხვევაში თქვა ვიღაცა მას გარკვეულად შეეხება მის იდენტობას და იმას თქვა ეს შეიძლება შეიძლება. ხო, მაგრამ არა სექსუალობა. საერთოდ განსხვავ სექს რასაც გულისხმობს ეს სხვა ტერმინი საიტანს რომის ხო ეს ინგლისური სიტყვა ის ერთ სიტყვაში გამოიხატება ბევრი რამ თუმცა ჩვენ ქართველებს გვაქვს საკმაოდ სხვადასხვა გამოყენებები ანუ სქესი ეს შეიძლება იყოს დაწყებული ხო გენეტიკური სქესი ეს შეიძლება იყოს დაუშვათ ჰორმონალური კონსტიტუციური გონადალური სექსი სქესი ეს შეიძლება იყოს მის სიტყვა ახლა თქვენ სექსუალობას მარ განმარტება მიყავს სექსუალობამდე შეიძლება ასევე იყოს ხო თქვა იგივე გენდერული ისე რომ ანუ სოციალური ეს არის ეს არის ეს სხვადასხვა რაღაცებია მაგრამ სექსუალობა საერთოდ ეს არის გამოხატულება სექსუალური ძალიან ბევრი რამე შეიძლება ეს არის ადამიანის თქვა ფსიქოემოციური გამოხატულების საშუალება იმისი რომ დაუშვათ ეს ჩვენც როგორც დავიყვანთ უფრო ახალდინამდე ხო ანუ მზაობა ადამიანისა რომ შევიდეს სექსუალურ ურთიერთობაში ამის გამოხატულება. ეს ცხოველებშიც არის, ალბათ თქვენ კარგად ძალიან არ ერთი მასში გინახეთ ხო, როდესაც ფილმებში გადაცემებში მასში როდესაც არის ეს საქორწილო ცეკვები მაგალითად, როდესაც ძალიან ამასდება და უშოთ ეს პარტნიორი მასში, რომ თავი მოაწონოს ან მეორე პარტნიორს, რომ იქ მოხდეს ადამიანებშიც ასე და მოხდეს განაკოფიერება. ადამიანებს ხალხს აწონებს. ასეულად ეს იყო თავიდან ჩადებული ისეთ რომ მოხდეს განაკოფიერება, გამძავრება და სქეპსის სექსუალური სიმწიფე გულისხმობს სექსუალურ სიმწიფეს, ზათავარ თავს გაწყობენ, რომ ისაა. ზუსტად ანუ ეს არის, როდესაც ვსაუბრობთ სექსუალობაზე, როდესაც ადამიანი გამოდის, თქვით ქუჩაში, ხო? ეს სექსუალურად გამოიყურება. ანუ ის ამჩნევს დანარჩენებს, რომ ისიც არის. მე ვარ სექსუალურად სიმწიფებული, ზათავარ სექსისთვის, ანუ ეს არის ინფორმაცია. ეხლა მოდით ეხლა ამ გადმოსახედიდან შევხედოთ ჩვენ ასეთ ჩვენ საუბრობთ შეურაცხყოფ ასთან დაკავშირებით. როდესაც თქვათ თავი გამოდის, თქვათ დიო მამაკაცი არა, მშვენიერობა გამოდის, ხო, ხარ სხვა ფილმებში ხშირად განსაკუთრებით რა სხვა ორგანიზმებზე ხომ საჯდომზე აპრანჭებიან და რასმა პარა. და ანუ ის იწვევს საპირისპირო სქესის, ანუ შეიძლება იგივე სქესის იმაშიც, ხო, იწვევს გარკვეულ სურვილს. რომ ამ ესმე მაძლევს გარკვეულ მინიშნებას, რომ მე მზათავარ სექსისთვის, ეს არის ჩემთვის სიგნალი. ჩემი ტვინი ერთვება იქ უკვე ქვეჩნობიერი იწყებს მუშაობას, იქ იწყებს ეგ შეიძლება იყოს სუნზე, დაუშვათ იგივე ვიზუალური სმენით, ათასი გამგრიზიანებელი, რაც ჩემში იწვევს აბსურდს. ეხლა, როდესაც თქვენ ჩემში ასეთი სურვილი გამოიწვიეთ დაუშვათ და მე მოგაქცევთ ყურადღება. ასეთ სიტუაციაში და მე თქვენ გონებით ვიცი რა ნუ მახსოვს ყურადღებას არა არა აპაპაპაპაპა ეხო ყურებს სექსუალობა და სექსუალური შევიწროება არის ორი რადიკალურად ერთმანეთისგან განსხვავებული რა სექსუალობა ძალიან მომეწონა თქვენი ახსნა რაღაც ახალიც კი მივიღე და ასე შემდეგ სექსუალური შევიწროება ეს არის ძალმომრეობა და ძალ არანაირი კავშირი არ აქვს სექსთან და სექსუალობასთან სექსუალური შევიწროება ეს სხვა ტერმინი, სხვა არსის მატარებელი, ძალიან კონკრეტული დეფინიციით. როდესაც ადრესატ არსი ამოდის დამცირებულად ხსნობს თავს და შეურაცხყოფილია და ტანჯვები აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ გახდა ობიექტი ვიღაცის მხრიდან ყურადღების და სხვათა შორის ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ყურადღება სექსუალური ხასიათის როდესაც არის ამის უკან დგას სინამდვილეში დომინირების სური, ძალიან მარტივი ინდიკატორია. როდესაც ადრესატი ეუბნება ან გამოხატავს, რომ მე ეს არ მომწონს, ყველა ჯანსაღი ფსიქის ადამიანი ამას მიიღებს, რომ არ მომწონს და მორჩა დავასტოპე და გავე. სექსუალური შეწოვის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ინიციატორი ამას არღებულობს და განაგრძობს და სიამოვნებას იღებს იმისგან, რომ ადრესატი გზნობს თავს შეურაცხყოფნად. ეს არის პირდაპირი ფსიქოლოგიური და ხშირ შემთხვევაში ფიზიკური დევნა, რომელსაც არანაირი კავშირი აქვს სექსუალობასთან. მე ზუსტად არ მეცემა ხოლმე მართლაც საშუალება არ გვაქვს ხოლმე, რომ ესე ვთქვათ, სიღრმისეულად გავშალოთ თემა და ხშირად
ნამდვილად ეს აღიქმება და მსმენია, რომ აი სექსო რაღაც კომპლიმენტი არაფერში არ შეერთება, არც ფლირტთან, არც კომპლიმენტთან, არც სექსუალ, ეს არის დანაშაული, ეს არის შეურაცხყოფა. უბრალოდ ამას იმატება და ამძიმებს, რომ ამას აქვს პლუს სექსუალური კოდი. მე შენ ზრალად დომინირებ და თან შენ სექსუალური იდენტობასაც შეურა, იმიტომ რომ შენ რაღაც სექსუალობა გამოხატე, მე ამისთვის შენ დაგშჭი. აი ეს არის დანაშაული და ამაზე ვსაუბრობთ. ეხლა, როდესაც ზედაპირულად გინდა ეს აღიქვა და როგორც წესი არ უყვართ ხოლმე სიღრმისეული გაანალიზება, იმიტომ ალბათ შესაბამისი არც განათლება აქვს და არც ინტელექტუალური რესურსი, ან არ ვიცი კიდე სხვა რა მიზეზები შეიძლება ვიპოვოთ, მაშინ არის რომ უი იქაც სექსუალობა გაიჟღერა, აქაც უი ეს არის ფლირტი და სექსი და უი მიშტერება არ შეიძლება, ხახახა ხო ხო, ეს არ არის. რასაც მიშტერება არავინ არც ერთ ქერცერ кейს ვერ მომიყვანთ, სადაც ვიღაცა მეორე შეხედა და იმ ადრესატმა შემომხედა და უჩივა. ეგეთი არ არსებობს. როდესაც თვეების განმავლობაში ხდება დახვედრა სახთან, სამსახურებრივ გარემოში, მიწერა, დამცირება, სხვებთან ერთად ხაზგასმა, რაღაც ხელის მოფოთა, ადრესატს ეს შეურაცხყოფას აყენებს. შენ ვიცი რომ ეს ასე შენ ამას აგრძელებ. აი ზუსტად ეს თვალსაჩინოება იყო ზუსტად აი იმ უგროხელიძე და დევდარიანის кейსებში და ეხლა ეს გაგმება, მოგმების ხანძარ ნემ ჟემ ფორმებს. ამაზე თვალს დავსვით. ძასი თეორიულ კითხოს დაგისვით თავს. და ანია შენც აი, როდესაც თქვენ ძალით რომ დაუშვათ აი ეს რაღაც გაკურთხების მანძილზე ცხდება, ეს არის ნავალჯერადი თამინდევლობა და რაღაცა და ისა. აი, ხა შეხედოთ ამ სიტუაციას. მე დაუშვათ, ვიდივარ სამსახურში. აბსოლუტურად განწყობილი სამეცნიერო საკითხებზე ფიქრობ, რომ მაგ მიმართული იქით გერეშა. ამ დროს არ ძალიან სექსუალური ხარ, რომელიც დაუშვას იგივეს. საზოგადოებრივ ტრანსპორტში არ მეტი დამის და წინ. კი. და ნუ არის იმდენად სექსუალური, რომ ჩემში გამოიწვია სექსუალური გარკვეული ფიქრები, აგზნებაც სხვაგვარად, იმიტომ რომ ეს ფესნობიერ დონეზე ხდება და ჩემი ესე იგი ის დღე ფაქტიურად მოხდა მთლიანად გადახდა ჩემი ამწუხას აზროვნების იმის მაგერ რომ მე საქმეებზე ვიფიქრო, გადავიდე სექსუალურ იმას. ცხადია ხა, რახან ეს სექსუალურად გამოიყურება, ანუ მე მაძლევს იმიშნებებს, რომ მე ვარ სექსისტვის მზაყოთ ყოფნაში. თქვა შეიძლება მიხვდე, გამოეცნაოთ, გაეცნოთ, იმ ქალს ძალიან გაუხარდეს, გაცვალოთ ნომრები და კი, რასაც ქონდეთ სექსი, იყოთ ბედნიერები. არავინ არ ჩაერევა ამ ამბავს. და მე ვწუწავ თვალს ისეთი რამაზე. მე უნება, ნუ მიყურეთ. თუ გეუბნებს იმიქავთ, მაშინ ფონდა გაიგე. ხა მაშინ შევაწრიალოთ ისა რა. მე კიდე ამ სიამოვნებს, რომ ის თავის სექსუალობით ჩემ წინის მიმართავს აბსოლუტურად სხვა მხარეს. მე ვიყავი განწყობილი სამუშაო. ეს რას ნიშნავს? ახლა ეს არის დისკე, გადაბრალება, დისკრიმინაცია. მე რო გიყვარ ამ სიამოვნებს, ხოლმე ეს ჯაკი გაცვია და გაიგე. ხო, არა, ასეთი ლოგიკით უნდა. არა, სექსუალურად ის მაგიწროვა. არა, მე მაგით არ მომწონს ეს პიჯაკი, ძალიან დიდი ბოდიში იქნება, გაიხადოთ და მე გავაწელოთ. ანუ ჩვენ ასე შევდივართ ერთმანეთის იმაში, ხო? პირად სიმსეში რომელიც უნდა საზოგადოებრივი რა თქვა რომ მოხვალ ჩემთან და მეტყვით რომ მომწონ ხარ თუ მისი არა ან მასშტერდებ ან მე თქვენ მასშტერდებით და მასშტერდებით ძალიან გთხოვთ რომ აქ უხერხულოთო თავს იქნებ ესენ არ შემოხედოთ გვერდზე გაიხედოთ რა პრობლემაა ფერობი თუ თანქეს არ უნდა არა არა ისე არის რატო მაშინ შეიძლება არც გაიხედო გვერდზე და ისე მიყურო და არავინ არ გიჩიროს, მაგრამ თუ მიყურებ, არ გაიხედო, მე გამომყევი, ჩამომყევი ტრანსპორტიდან და ეს არის უკვე, აბა ხა მარტო მიყურებდა და არავის არ აკეთებს. ხო, ცოტა ისაუბრე. მაშინ როდესაც ვსაუბრობ ჩვენ კანონზე და ცხადია უნდა იყოს კანონი იყოს ძალიან კაფიოდ გასული. კომპეტენცია წაკითხული გააქვს. კი. და რა ეწერა იქ? სადმე წერია, რომ ადამიანი რომელიც იყურებს ამის საფუძველზე შეიძლება როდესაც მაგალითად ის არის რომ იყო ამაზე საუბარი რომ ეს იყო დაუშვათ დაჟინებული მზერა დასტვენა მათ შორის დასტვენა იმის გამოხატვა და კონკრეტულად შესაძლოა მის შენიშნა რადგან არ გამოიმეოროს და იცოდეს რომ არსებობს შესაძლებელი კანონი არა გასაგებია შესაძლოა კანონი არსებობს ან კანონში იყოს ძალიან კაცად გაწერილი ხო მაგრამ ზუსტად რომ რამდენჯერად თქვა შეხედვა არის იქნება უმერო დაგიბრუნა ადრესატმა გითხრა ამ სიამოვნებს და შენ მაინც აგრძელებ იმ დასწვენას თუ შეძახილებს აი სხვა რამეა არის შეძახილი ხო იყო შეტანილი იმაში სიტყვა
დაჟინებული მზერა. გასაგებია, კონტექსტი თქვა ხო ექიმი ბზადებს. შეიძლება კონტექსტიდან ამოგვიჩოს სიმპტომები. არა, კონტექსტიდან რა თქმა უნდა. არა, რატო პაციენტი რომ მოდის ანამნეზს რო ყრიბავთ, ეკითხებს სხვა სხვა მარტო ერთ ეს რა ქვია, ერთ სიმპტომზე აგებთ თქვენ დიაგნოზს თუ კითხოთ სხვა, თავი გტკივე, თავი გტკივით ერთად კიდე რა ხდება, კიდე რა ხდება და შემდეგ სხვა დიაგნოზს. მარტო თავი გტკივილით ხო არ გადიხართ დიაგნოზი, იგივეა ახაც კონტექსტი ნუ ამოგვიჩოს. მარტო ყურებით არ მეხა, ტელევიზორს შეიძლება ვიღაცა მიყურებდეს და ამის გამო არ უჩივლებ. ეხა რა სისულელი, მაგრამ რომ მიყურებს, მე რომ წერს, მე მუქრება, სახთან დახვდება უცხოებს. ეს უკვე ჩვენ გადავაბით ისინი. ამიტომ მაშინ ახლა ხო ხო ესკენი ნინა გამმართა და გამიჯნე ხო რა თქვა. კი რამდენჯერაც უნდა შემოხედოს, ნუ თქვა, აი უთხარი ხო, მაშინ ესეთი ვემითი, ანუ ჩვენ ეს მე არ უნდა ვიცერო სა. ირინა, მაგათი. საფხეზე არ არის ხო? აბსოლუტ მარტო საფხეზე. არა, ამის დეფინიცია მაშინ ზუსტად გაიმართა. ზუსტად არის გადაკეთებული, როგორ გეკადრება თქვენ ესე იგი არ დაკეთებული. შეიძლება ჩათვალოთ რომ დაუშვათ იგზენი საფხე, როდესაც მე შემოხედეთ. შეიძლება. ერთხელ შემოხედე, მეორეჯერ შემოხედე. და ნორმალ ჯანსაღებს იქს ადამიანი, მე რო ვეტყვი, ამსი აიხედა ადამიანმა არ აგიქვა სწორად და რომ უყურებ, მე ისე უყურებ, მაგრამ მითხარო ამ არ ვარ კარგ, ამსი ამზე გაიხედა და მე რო ჯანსაღებს იქ გამოვიდა და მაშინ მე კომუნიკაციის ამბავი არა, აუცილებლად ადამიანის მხრიდან პასუხი ბრუნდება და მაშინ როდესაც მე გავუშვებ თქვენ ну мне пора амсемов мне не умею ци а мне где амсемов შენის სექსუალური გამოხატულება არ გაქვს თქვენ დიდი ბოდიში იმიტომ რომ ჩემი სექსუალობის გამოხატულებას მიშით ეგ არის დისკრიმინაცია ქალებს რატო არ შეიძლება ჩიხტი კოპი და ფოტებამდე კაბა რატო რო აღარ იყოს სექსუალური კაცები თურმე თავის ქცევას ვერ აკონტროლებენ რასაც უნდა იმას გააკეთებ ქალები მოდი ნუ გამოიწვიო სექსუალური დიდი ბოდიში ასე არა თქო რა გი დირანში ასე რომ დადგენ ქალები ისევია რა ეს თქო დისკრიმინაცია ჩაგვრის მომხრე ყოფილი სექსუალობის განაცხადებს რა ჩაგვრაზე და ისე სხვა მეუბნებით რომ მე არ მაქვს თურმე უფლება რაც მინდა ის ჩავძვე იმიტომ რომ თქვენ ქვეცნობიერად მოგინდებათ და რაც მოგინდათ ის უნდა აკეთოთ ეს წუთი და აი ეს ისეთი ისაა და დავაკონკრეტოთ მერთა ჩემო რა აღწრება ჩემი მზერა რა არის პასუხი არა მზერა რა არის გამიგე რა ხო მზერა რა არის არა ვეგამორის ხო თქვენ მზერა შემოგზია მე ეს პარამეს გეთქვი, მე თქვენ ჩაცმულობა სერიოზულად საერთოდ არ მომწონდეს და ძალიან როგორც მე გეტყვით, ისე ჩაიცვით, მაგრამ გააკეთებთ ამა. ეს იცუთი რა. არა, ერთი წუთი მე არ მომწონს, გამომწვევია ჩაცმულობა. არა, ნუ მე არა, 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 როგორც თქვენ მიპასუხეთ, გენდერულ თანასწორობა ხო გვაქვს? თქვენ გასულ ჯინსებს ძალიან თავშია. თქვენ რაც გაცვიეთ, ჩემთვის არის სექსუალურად გამომწვევი. ნუ ჩაიცმევთ. კაცები რომ ზატარებენ, ატარებენ წვერს, ეს არის მეორადი სასწაულის ნიშანი. შეიძლება იყოს ისა. არ დაიშოთ, შეცვალეთ უნდამო. არატაროთ წვერი, არ ჩაშოთ, არ დამოხვიდეთ. სამშობლო, მე ძალიან სექსუალურად აგზნებული გამოვედი და რო გავინახე, კაცი უკვე ნერვები მომეშალდა, იყოს და სამდე არ გამოხვიდეთ კაცები. ზუსტად ესე იგი, აი ეს არის თქვენი ლოგიკა. ხო და არა, არა, ეს არის თქვენი ლოგიკა. არა, თქვენი ლოგიკა. მაშინ ესე იგი, თქვენ შეგვიძლია მე არ გავაკონტროლებ ჩემს ცევას, მე არ მაინტერესებს, მე აკუფლება გადავიდე სხვის დისკრიმინაციაზე ჩაგროზე იმით მხოლოდ იმიტომ რომ იმა მე მიზიდა და გამომწვევა ჩაიცვა ეს არის სექსუალური ეს ის თქვია ძალიან ერთხო ეს ადგილი ისაუბრეთ ხო დავასტოპოთ და იმ ადგილზე დავჭერდეთ ნუ გადავალთ იმას რა დაჩაგრვა დამცირება შეიძლება მოდი მარტივი ისაუბროთ ხო ერთი ისაუბროთ ხო დაჟინებული მზერა რაც ფორმულირება არის იმას ჩადებული ერთი წუთი კარგი. თქვენ იძახით რომ აი მე ამ სიამოვნებს რომ შენ დაჟინებულად მიყურებ. მე კიდე გეუბნები რომ ჩემი ეს დაჟინებული მზერა არის გამოწვეული შენი სექსი. არ მაინტერესებს. არა, თქვენ ერთი წუთი რა. შენ შენ დაჟინებული. ეხლა თქვენ მე რა მიყურს იცი? თქვენი ცოდნით და ბაგაჟით ისეთვე პრიმიტიულ დისკუსიებს დაყავს, რასაც მეტყვის ორ კლას დამთავრებული ადამიანი. და ესე ჩემთვის საკურველი, იმიტომ რომ ერთი ესა დაჟინებული მზერა ეს არის კონტექსტა ამოგლეჯილი. ამას უნდა მოყვებოდეს პლუს რაღაც ქმედებები, რაც არის ადრესატისთვის შეურაცხყოფელი და ეს უნდა იყოს გარკვეული დროის განმავლობაში თანმიმდევრული.
არც ერთ кейსი არ არის სინამდვილე, სადაც დაჟინებული მზერის გამო ვინმე ვინმეს უჩივის. თუმცა ელემენტარული კანონპროექტი იქით გადადეს, დილობის ამბავია. მე თუ გეუბნები რომ უხერხულად მოვს თავდაიქებ, არ შევხედო, რადგან და კანონპროექტი ისეც რომ გაიხედო. ეს არის კულტურის ამბავი, მაგრამ ახლა კულტურები შიმპანზეები არიან უმრავლესობა. იმათვის კანონი უნდა არსებობდეს, თორემ მე რომ კითხოს დილობის თემა და ის ახსნა რომ თურმე მე სექსუალური უყფილო არ არის რა, რომ გეუბნება ადამიანი რაღაცა უნდა ქნარა, ხო? ეს არის ელემენტარული ცდილობა, კულტურა და ქცევის ნორმები. მორჩა, ეხლა ამაზე აპელირება, რომ დაჟინებ, მე ესე იგი ვერ შეხედავ, შეხედავთ ნურავის ნუეშინია, ვისაც კიდე იმას მიაშტებით, ამაზე არავინ არ გამოგეტავებათ, მაგრამ როდესაც გძელდება თანმიმდევრულად შეურაცხყოფელი რაღაც დამაგნინებელი სათაურების, რომ სიყო კურცქვიტა რაღაც სამსახურებრივ გარემოში, სადაც ის ადამიანი თავს დამცებულად და მიფათურება და ადრესატ გეუბნება, რომ არ სიამოვნებს თავი დამანებ და შენ მაინც ამას აკეთებ და სიამოვნებას იღებ იმის გარო, ის ადამიანი დამცებული, ეს არის ძალადობა, ეს უნდა ისჯებოდეს და დაისჯება კიდე კანონით. მე არ მესმის, აქ რა არის გაუგებარი, არ ძალიან შეიძლება თქვენ არ უნდა გავიცნოთ, რომ ხართ კონკურენტნორიენ გარემოში, იგივე თუ ადამიანისთვის საპირისპირო სქესია მიზიდულობის ობიექტი, სხვა კაცი შეიძლება ერთ დეგიო ქალისთვის იყოს ძალიან საინტერესო და იმისთვის არავის არ აღქმებოდეს შევიწროებოთ, მაგრამ როგორც კი მიგანიშნებენ და ეს იქნება ინდიკატორი თქვენთვის, რომ არ არის კონკრეტული ურთიერთობა სასიამოვნო ორივე მხარისთვის, თქვენ ეს უნდა შეცვლოთ, რა თქმა უნდა, ელემენტარული შეგნების საკითხია. ამიტომ აქ არის საუბარი იმაზე, უბრალოდ მოხდეს დეფინიცია, ის ძალიან კონკრეტული. ეხლა არის მათ შორის, ხო, როგორც იმდა ხარ, არის ჩამონათვალი, მათ შორის დაჟინებული მზერა, შეძახილი, დასწრენა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არა მარტო, კაცო, დაჟინებული შეძახილი და ასე შემდეგ. ხო, ბევრი რაღაცა, ხო, რაღაცები, მაგრამ ამიტომ ეს უნდა იყოს ماشي ძალიან კარგად გამიგო. ან ამოგე. არა, იცით რა, ქვედითი თუ გახსოვთ ხო კარგად, პირველის რას მოყვა, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის, რომელიც იყო დაჟინებული მზერას და იმასა, მე ზუსტად ამის გამარტება და არის. გასაგებია, მაგრამ დაჟინებული მზერა და სხვა ვერაფერი ვერ გაიგეს იმპეტენციაში. ვერაფერი, რაც გაიგეს ისე. რაც რამაც ყველაზე მეტი ის გამოიწვია, ამიტომ ეს გამომართოთ, ხო? და როდესაც იძახილინა რომ დაუშვათ აქ არის ლაპარაკი ელემენტარულობას, ხო? გზობათ ორგანოები, რომელიც ახლ ადამიანს. ადამიანს სხვა შეიძლება მაშინ მასე თუ წავალთ ქვეცნობიერში, აგრესი კი ბატონო, აგრესიის ინსტინქტიც ხო? კი, გასაკვირველია. და მაშინ წავალთ ხო? ძალიან ბევრი ინსტინქტები გვაქვს, მაგრამ ეს ინსტინქტები ადამიანი ჰომო საპიენსი ამ ინსტინქტების დასწრებაზე უნდა იმაშობოდეს, თორემ ყველა ინსტინქტის მათ ინსტინქტებით ვისხოვოთ, მაშინ ცხოვრობთ. მომშიდა და ვიღაცას დაუნახე საჭერ ნივე და გამოვაცალე. მაშინ და თავს ჩავარდა. როდესაც მაშინ ინსტინქტია მშია. როდესაც არის საუბარი იმაზე, რომ ხა ცოტა მაპატრონა დემაგოგიისკენ მიყავს ხოლმე ზოგჯერ. გეტყვი რატო? რა, აუცილებელია სწორი აქცენტები. რა თქმა უნდა, ბატონო, აბა, მე ნამოგლეჭი და ეს შემთხვევაში არის ცხოვრების სეული ბრძოლა, ამას არ დავთვლა არც ერთი. არ დავთვლა, მაგრამ ახლა ლაპარაკი კანონში, ამიტომ არ უნდა იყოს რაღაც კონტექსტები, უნდა იყოს ძალიან კაფიო განსაზღვრებები. ზუსტად მაგის მოგვი. იმისათვის, რომ და სხვა შეიძლება ამაზე იყოს საუბარი და ეს ძალიან დიდი შეიძლება გახდეს პრობლემა, თუ არ იქნება ზუსტად ან კაფიოდ განსახული ეს ჩარჩოები და ზუსტად დეფინიციები, მაგ შემთხვევაში დიდი საშუალება არის იმისი, რომ მოხდეს შე შემთხვევაში ეს პირიქით შანტაჟის და იმის როგორც ნებისმიერ დანაშაულს, ეგ ძალიან უსუსური არგუმენტია, რომელსაც ქურდობისას შევიდე დავაბრალო, რომ ანანია მომპარა ქურდი. თუ არ დავაბრალებ, შეიძლება დაბრალება. ზუსტად ასევე იქნება ეს ისე. მაგრამ ორი დასამტკიცებელია, ხო შეიძლება. მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ძალიან ბევრი შემთხვევაა იყო ისეთი, როდესაც არ დამტკიცდა, მაგრამ როდესაც ესეთი ეჭვის ქვეშ დგება ადამიანის, სა ხო რეპუტაციის რეპუტაცია იმახება ერთი, შეიძლება აბსოლუტურად გამართლდეს ვერ დაუმტკიცონ, მაგრამ იმ მომენტში სანამ ეს კვლევა მიმდინარეობს, მისი რეპუტაცია დგება. როგორც ნებისმიერ დანაშაულს. ხო. ქურდობა, გაუპატიურება, მკვლელობა, როგორ? ყველაფერს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ აი უბრალოდ სრულად ხა მკვლელობა, ქურდობა და იმაზე ძალიან თქვა ეს ერთი ისნიმი. აი უბრალოდ ეს მიჩეულები ვართ, ეს ახალი ხილია და ხა. აქაც აბსოლუტურად ძალიან რთულია დამთხოს სექსუალურ შეწყვეტას, სუპირიქით არის სინამდვილეში, რომ სექსუალურ შეწყვეტებს სხვერპოს ძალიან უჭირს თქვას. ის კი არა, შანტაჟი მოაწყოს, უჭირს თქმა, რაც მოხდა იმის და სუ იქით უნდა ამოქაჩო და კი, მაგრამ ძალიან ბევრი შეიძლება იყოს შემთხვევა, როდესაც თქვა განაცხენებული რაღაცა იმაზე, იგივე თავში დაქალსეთქვის, რომ მოდი შენ გამოდი მოწმეთ. იგივე შეიძლება გაუპატიურება და ქურდობა.
გადაუპატიურებაზე. ხარში და ჩაუპატიურება. ფსიქოლოგიური გაუპატი არა მარტო ძალადობა, ფსიქოლოგიური. ყოველ შემთხვევაში შემაში ნასოლმა გახდეს ეს შანტაჟის და იმის ის ყველა დანაშაული. არ განსაკუთრებით. არ ვერ დაგეთ ახლა. არა განსაკუთრებით. თუ არ იქნება იქნება. დეფინიციური ყველა იმაზე. იგი იმაზეც რაც თქვი მე ზერა იქნება თუ ზერა ახლა ზერაზე ვისაუბრებთ ხო? ზერა არის თქვენი საშველი ის რა ქვიებას გასაგვენის რო არის ცურვა რო არის ცი და აი ამით რო გახვიდე ნაპირზე იმიტომ რომ ზერაც აბსოლუტურად ნონსენსია ზერაზე ლაპარაკი. გინდა ზერა გინდა რაღაცის თქმა და გინდა ის როდესაც რაღაცის ერთი მხარე აწვის მეორეს ინფორმაციიდან ახლა ზემოქმედებას მისთვისე რომ მისი სექსუალობით ისოს იმის აგზნებულ დიალოგი არსებობს. დიალოგი არსებობს. თქვენ მიგიზიდეთ, ახლა მე უნდა მკითხოთ, მე მიმიზიდეთ? შეიძლება მე არ მიგიზიდოთ, მაგრამ ვიღაცა მეორე მიგიზიდოს და გამიგებარ თქვენ რომ გამო მიგიზიდეთ. აი გასალანია თქვა, იგივე ერთიდან არ გაიტერესებს. მიმიზიდოთ კაცრავად რომ გაგაწყვეტინე, ძალიან მარტივად შედა მაგის ექსპერიმენტის ჩატარება, გაატარეთ უდნავ მაინც სექსუალურად ჩაცმული ადამიანი ქალი თუნდაც ან მამაკაც ისეთ გარემოში სადაც აი თვალები და ზერები ძალიან აქტიურად იქნებიან დაჟინებული და აღმოჩნდა რომ ძალიან უსიამოვნოა მაგასთან დაკავშირებით სხვა ქვეყნებშიც ძალიან ცნობილი რეჟისორები ექსპერიმენტებს ატარებდნენ იმ ქალებს კი არ უღებდნენ ვინც სექსუალურად გამოწვეთ იყვნენ ჩაცმული მათ სახეებს ვინც ამას ყოველს ყოველთვის აგვერდებოდა და ეგრეთ იგივე არ მინდა ხო რომ კონკრეტული ლოკაცია სულაც მომისანია მაგრამ აი ჩაატარეთ ელიავას ბაზრობაზე ნებისმიერი ადამიანი მე მაგათაც ჩამივლია და სულად უწინარ დეკოლტის გამო მიმიღია უამრავი წვილი თვალი რომელიც მასშტერდება და სულად უსიამოვნო გარემოში მომყოფებს. მაშინ გიშოთ შეგვიძლია. ძალიან ადვილი გასამკიცებელია. გააყოლეთ კამერა ამ ყველაფერს და აღმოჩნდა რომ ამბები ადამიანი კანონს არ ყოფს. იმიტომ რომ ეს არის რეფლექსიის დონეზე და მე გეკითხებით მაშინ თუ იცით რომ ელიავაზე ესეთი სიტუაციაა. რატომ მიდიხარ დეკოლტირებული? აა თქვენ ის დისკრიმინაციის გამო. არა, ირინა, რაშუა შეხეთ დისკრიმინაციას. როგორ არის? ირანში, არა, ერთი წუთი. ბესმაკული ერთი წუთი. არა, გავიგე, გავიგე რა არის. არა, გადიგი. არა, ირანელი ქალები რო ესე დადია. ისი რა სიძახიან, ის რატო დადიან ჩადებები? გეტყვი. ანუ ეს მინდა. არა, არა, მე რა მინდა ეს ფასი. ეს მომწონს. რატო თქვენი არგუმენტი არ მომწონს იცვევ და და ამ ჩადიანი ქალები ძახენ ესეთ რაღაცას. მე თქვა, ყავს თმარი. მე ქმართან აბსოლუტურად გახდილი და როგორც მინდა სექსუალურად ჩაცმული და ეს ყველანაირად, მაშინ ანუ მე ჩემი ქმარი თუ ჩემი სექსუალობით აღიზნებოდა, უბრალოდ ეგ არის ჩემი ისიც. ანუ ეგ მოგწონთ ხო გეკითხები. მაგრამ გარეთ, როდესაც გამოდივარ, იმიტომ მაქვს მე ჩადრი, რომ რატომ უნდა აღვაგზო? თქვენ ამას აფრთხილის ხო მამაკაცებს? თქვენ ამას დისკრიმინაციათ აფრთხილი? თუ არ ვიდის, ჩვენს შორის დიალოგი ვერ შედგება, ვერ აშტა. არ ნიშნავს დისკრიმინაციას. ეს არის თუ არა ქალის დისკრიმინაცია, რომელიც თვითონ რო წყვეტს, ხო? ეს დისკრიმინაცია არ არის ქალების, აი ეს რო დადიან ჩადრებით. აი ეს მაინტერესებს. მე გეკითხები. ხარ მე გეკითხებით. არა, ქალი რომელიც ამას იძახის. ის არის თავს დისკრიმინირებულად. მისი მისი გონებული სექსიზმის ან ეს გინდა ჩვენ? ხო, გდომიათ ეგ, რომ ასე იაროს ქალმა რო თქვენ არ. ეხლა მე ერთი კითხვა მაქვს. მე პირადად ირინა ტორონჯაძეს არ მომწონს კაცებს რო გაცვიათ მოტკეცი, ოდნავ ზედმეტ მოტკეცი, რაღაცა აი, რაღაც სექსუალურად მიმზიდველია ჩემში. არ ჩაიშვათ ესე. იზახთ ამას. ზუსტად იგივე ლოგიკა. ხო, მაშინ კაცებმა ჩამოიცვან ტომრები და იარეთ. მე ესე მინდა, დანარჩენზე ყველაფერზე ვიგრძნები, ასე ძლიერი კონსტიტუცია მაქვს. კი ბატონო. ამიტომ როში დავარეგული რო. ხო, ანუ ესე იგი ჩვენ კაცები რო დადიეთ ბანჯგულები და ჩახსილი საროჭკები და აქ წოვერულვაში ეს ხო მოსულა და ქალებმა შევიმოსოთ ბოლომდე, ხო? ეს არის დისკრიმინაცია. ანუ ეს შეიძლება შეგვიძლია ესეთი ზემოქმედება, ხო ეს არის? ჩემზე ზემოქმედება, ახლა ოპერატორებს უყურებ, ეს დახეული შავალი აწვია, მეორე სამ ჩაჩაჩული, რაღაცა სექსუალურობის ელემენტები აქვს. რატო ათე წადით ბიჭო, გამოიცვალეთ, ჩაიჯით აქობამდე და მოდით ისე. დიახ, მოგწონს შენ თუ ამ სექსუალობა არ გაგზნა ძალიან აღმა ხო ამას უნდა ქონდეს ამის გამოხატვის უფლება ხო უფლება კი არა ამათ აღარ უნდა ქონდეს ასეთ ჩაცმის უფლება ხო მორჩა არა რა ხარიდან მაშინ თქვენ გამოფინანსია რა ხარ ამათ კაცებისთვის აი ესეთი სპეც ფორმები და წვერი გაპარსული თუ ეს მეორე სასქესო ნიშანია საერთოდ არ დავინახე ეს მასკულინობებს არანაირი გამოხატულება არანაირი მე ძალიან მაგზნებს და ყველა მიაროს ასე თქვენ თუ ამ ინიციატივით გამოვა გამოხვალ მე ვირწმუნებ თქვენი პოზიციის ასე ვთქვათ რეალობას და რომ დავიჯერო მართლაც ჯერათ და აქა
ჩვენამდე რასაც ამბობთ, ეს არის პირდაპირი ორმაგი სტანდარტები და ქალის ჩაგვრა. იმიტომ რომ ორმაგი სტანდარტები და კაც ყველაფერი შეუძლია და ქალმა კეთილი იყოს და თავისი ფორმა გამოხატოს და რატო? სექსუალურობა ქალისთვის კი არ არის. ირინა, რატო? ორივე გენდერს სტანდარტები ან სპეციალურად აწყიარებს ეხლა იმას აღვნიშნე. ნუ ახლა თქვენ რა ვიზახიო? ადამიანის დამიწნე სექსუალურობის განმარტებით, ხო? ეს არის იმის ჩვენება, რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი არის ხოლმე თუ რაც არის, რომ გამოხატავს სექსუალურ შეხვედრას სხვა რამე. მზაობას სექსუალური ურთიერთობისათვის. ეს არის სექსუალური თემა. როდესაც სექსუალურად. მოდი ერთ გამოიყურება ადამიანი. ერთ მაგალითს მოდი. ეს იცოდი დავაკავოთ. როდესაც სექსუალურად გამოიყურება ადამიანი, ის თავისთავად ის თავისთავად ახდენს მეორე ადამიანში შეიძლება გამოიწვიოს სექსუალური აქტი. ერთი კითხვა. და ეს ადამიანი უნდა არუნდა ის აღიჩნო. იმას შეიძლება შეხედოს, იმას შეიძლება რაღაცა გამოხატოს. და იქა რომ სექსი მოუნდოს და ეცეს და გაუპატიოს, ესეც მოსულა. აი, ამა შეიძლება ხო შეესთავაზოს. არა, შეესთავაზა კი არა. პირდაპირ მოუნდა არ იკითხო და აღიგზნო ის ძალიან სექსუალურია, რა ქნა. და თქო გაუპატიურებასა. არა. რატო? იმიტომ რომ არის რაღაც გარკვეული. აა, ეხლა არის ზღვარი. ზღვარი და სამა გადავს. აი ჩვენ ეს ზღვარი გადმოვწიეთ. სექსუალურ შევიწროებაქი ამ ზღვარს გამოჩნდა. სადღაც მოსდა. სადღაც მოსდა. ეს არის. ხო, იმიტომ რომ სადღაც მოწიეთ ამას ნახოთ, როდესაც ეს განკითდება კამერაში. დიახ. და აი ნახოთ რა რა შედეგს გამოიღებს მე. კი, ნახოთ. შეხედოთ თავს. კარგი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ბოდიშ არ მოგიხდით, რომ მე ესეთი ვარ, თქვენ იცოდეთ, ვის იცოდეთ. კი, არა, აბსოლუტურად. და მე სისტემები, რომელიც ჩემს პრინციპულობა. სამდროდ კაფეო. კი, ნამდვილად. კი, მადლობა. შეგვიძლია სხვა თემაზე გადავიდეთ.